ნახვამდის. ბატონ ვასილ მაღლაფერიძეს ვთხოვე ჩემობრძანება თუ მოგვიდა. მოგესალმებით ბატონო ვასილ. მოგესალმებით. მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ, საინტერესო ინფორმაცია გვაქვს თქვენგან მოსასმენი. გაფრთხილების ტექსტს გთხოვთ მოაწეროთ. მადლობა. მან წერია, რომ განზრახ ცრუახსნა განმარტების მოცემა ასევე კითხვებზე უარიან პასუხისთვის თავისარდება, იჯება სისხლის სამართლის წესით. ბატონო ვასილ, პირველი თემა, რომელზეც გვინდა რომ თქვენ გვესაუბროთ, არის ახალგორთან დაკავშირებული. ჩვენ ახლა მოვისმინეთ ბატონი გელა შერმადინის მონათხრობი, რომელიც თვითონ იყო მოწმე იმისა, თუ როგორ სრულად უბრძოლველად, უგეგმოდ და სტრატეგიის გარეშე გაუაზრებელი ნაბიჯების შედეგად ჩააბარეს ახალგორი სააკაშვილის ხელისუფლებამ, ოკუპანტ სახელმწიფოს. მაშინ, როდესაც ეს მუნიციპალიტეტი იყო მცხეთა-მთიანეთის ნაწილი და მათვე მიუერთეს სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციას 2007 წელს. თქვენ გარკვეული დროის განმავლობაში გუბერნატორი ბრძანდებოდით მცხეთა-მთიანეთის და უშუალოდ გეხებოდათ ეს საკითხიც ბევრ სხვა საკითხთან ერთად. ამით რომ დავიწყოთ და შემდეგ გთხოვოთ თუ შეძლებთ რომ სხვადასხვა პროცესის მონაწილე იქნებოდით ან შემსწრეთ თქვენი საქმიანობის განმავლობაში და რა იცით იმ უხეში დარღვევების შესახებ, რასაც მაშინდელი პოლიტიკური თანამდებობის პირები ან უკვე თავდნენ, ან თავად ჩადიოდნენ. გთხოვთ. პირველ რიგში ისმის დიდი მადლობა მოწვევისთვის. მიუხედავად იმისა, რომ გაფრთხილებას ვაწერთ ხელს, ვფიქრობ, რომ მაინც პატივია აქ მოწვევა და არა იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად არა მხოლოდ ახალგაზრდა თაობას თაობებს დაჭირდებათ, რომ ჩვენი ისტორია ვიცოდეთ, დღეს მithumet ეს არის საშუალება, რომ ეს ელექტორულად უნდა იყოს, თუმცა ცხადია ისტორიკოსებს კიდევ ბევრი შეჯერება დაჭირდებათ, იმიტომ რომ ადამიანებს გვახასიათებს სუბიექტივიზმი. მე ახლა წინა ფაქტებს გიამბობთ, მე ომის ეტაპზე ვერ გიამბობთ, მე აღარ ვიყავი, ახლა რაც მაყურებელი ვიყავი და მაშინ მე და სოზარი ერთად ვიყავით სხვაგან, მაგრამ მე გიამბობთ გადაცემისას და მე ვფიქრობ, რომ გადაუჭარბებლად შეგვიძლია გითხრათ, რომ ერთ-ერთი მთავარი რამოდენიმე ადამიანი ცოცხალი აღარ არის და აი ცოცხლებიც ვარ დარჩენილი, როგორ მოხდა 2006-დან დაწყებული 2007-ის ზაფხულამდე ამის საფრთხე მოგიყვებით ახლა მოკლედ ესეთია. გაზაფხულია 2007-ის ახლა თარიღები ეს ზუსტად ვერ არის ვერ შეიძლება ვერ თქვა, მაგრამ გაზაფხულია ნამდვილად გეტყვი, იმიტომ რომ შემდეგ მაისი მოდიც და მოგდიოდა ხოლმე ცირკულარი წმონებულებს, რომ პარლამენტს რა უნდა მიეღო გადაწყვეტილებები გეგმაში რა ქონდათ და ნუ რა ვიცი ახლა ყოფილი პარლამენტარი ვიყავით, ვისაც მაინტერესებდა, ვკითხულობდი ხოლმე და ეს დღე ძალიან კარგად მახსოვს. ისაც არა მახსოვდი მახსოვრობა და ესე ვკითხულობ და უცებ უყურებ და აი გააზრება მინდა და ბიჭის რომ ყოფილი სამხრეთ ოსეთი უნდა შეიქმნას და ახლა ვიწყებ ეს ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე ადმინისტრაციული ოლქი, მაშინ ყოფილი ბრუნდებით 92 წელს და ეს გააზრება და პირველი ვიღებ მაშინვე ტელეფონს, აი დინამიკა შეგეტყვი და დიდი დრო არ დამჭირდება. და ურეკავ ჯამბულ ბაკურაძეს, ცხოვრებულ ჯამბულ ბაკურაძეს, ძალიან კარგად და კარგონიზატორს. ჯამბულ ბაკურაძე იყო ნოღაიდელთან იყო რეგიონალური დეპარტამენტის ხელმძღვანელი და აი გუბერნიებს ფაქტობრივად ის ხელმძღვანელობდა და ჩვენ გვქონდა ყოველ დღიური კავშირი, იმიტომ რომ ეხლა თბილისში გამგეობა ისე არ ჭირდება და მოგეხსენება ახლა ირაკლი როგორ არის, ნუ სულ კავშირია, სულ უნდა პრობლემა, მერე პრობლემა უნდა შეიფუთოს, დაინახო და გადაჭრა და იქიდან მოდის ეს. ურეკავ ჯამბულს ეს რა ხდება თქო და ჩვენ გარდა ამისა მეგობრებიც ვიყავით. და გამორიცხულია რომ რამე ნაბიჯი მოხდარიყო ისედაც მირეკავ და ებაშვებოდით ხო და რაღაცა ხდება სამხრეთ ოსეთთან ახლა გუბერნატორმა არ იცის, იმიტომ კი არა რომ ამბიციის ამბავი კი არ არის, როგორ შეიძლება რაღაცა ხდებოდეს და შენ არ იცოდე. მე არ ვიციო მითხრა, მაგრამ მაცალეო მითხრა. 5 წუთი როგორც ხდებოდა ხოლმე შეათანხმა ალბათ პრემიერთან, ნოღაიდელთან და ძალიან კარგად ხონდა ეგ სისტემა აწყობილი და მირეკა რომ არ ვიციო. ხა დაურეკე
რამოდენიმე პარლამენტარს. მე ამბავს გეღვებით. არ იცოდნენ ამის შესახებ. ახლა რაღაცა უცნაურობა ხდება, ვკითხულობ, რაღაცა ხო არ მეჩვენება ხო ხდება ზოგჯერ. მეჩვენება კი არა, ხო არ არის, რომ რაღაცა ვერ გამომაქვს შინაარსი, არა და კანონში ცვლილება ეგეგმება. დაურეკე პალიკო კუბლაშვილს, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეა. პალიკო მეუთხარი ესეთი რაღაცა არის და რას ნიშნავს ეს მეუთხარი როგორ არის, რას ნიშნავს ახალ, თემა როგორ არის, ეს ხო მარტო მე არ მეხება და ამას. არა, უკაცო გეჩვენება ხა ბაბაშვილი, ეცინება თანა. უცფელად. მეუთხარი პალიკო ნამდვილად არ არის, მანქანაში ვარო და მივალბარა, გამორიცხულია ახლა რა არასებობს, არაფერი ბჯელობა არ ყოფილა ამის შესახებ. მე მინდა ამას მიაქციოთ ყურადღება, ტყუილს არ ამობს, აგერ არის პალიკო. ავიდა 15 წუთი შეიძლება ხა ვიღაცას დაველაპარაკე კიდე და ვკითხე რომ ეს რა ხდება. ხო, რა თავარი კაცო ის დაურეკე. ჯამბულამდე დაურეკე მე ზურაფეცხელაურს. ის იყო გამგებელი ახალგორის. ჩვენ ფაქტურად ყოველდღიური კონტაქტი გქონდა ისედაც ის ჩამოდიოდა და ჩავდიოდი სულ რაღაც პრობლემები. ხარ წუნებული, ანუ გუბერნატორი ის არის გამგებელი. ის არის გამგებელი და 5 ის არის მუნიციპალიტეტი, მაშინ რაიონი მე. კი ბატონო. ზურა მე ხა რო გითხრათ ხა არ ემოციების გამინა ვარ დასვეული, მაგრამ მე თავს არ დაცებული ვიყავ და ზურა კიდე უფრო მეტად განადგურდა როგორ რა ეს რა თქვა. მოთხარ ახლა ვარკვევ რაღაცა უბედურება ხდება, და ამასობაში მირეკავს პალიკო მოკლედ ცოტა ის მე პალიკო მირეკავს და კაცო მართალი ყოფილხარო და ახლა მეუთხარი ეს როგორ არის და იქნება შენ დაურეკო პრეზიდენტობით ხარ. ახლა არ გვიდა ცოტა მე იცოდა რომ შებელობ და ამერიკა ახლა რაღაცნაირად ხო არის ხო მორიდება და დაურეკავთ ხო მეუთხარი. დაურეკე მიშას ვიდრე ტელეფონი ავიღე და არა მარტო უთხარი რომ ეს ხდება თან უხსნი რომ ეს ძიმე შედეგებია და გეტყვით ამას თავის წინაპირ მე ვარიანტებს ვეუბნები რატოა ერთი ეს ამბავი რომ რატო არ ვარგა ეს ვარიანტი ეს შეიძლება მოგეწონოს ან არ მოგეწონოს დღესაც პარა ის მეორე უხსნი რომ აი ეს სიტყვები მახსოვს და გავიმეორებ რომ ესეთი რამე რომ ეხლა აქ ვიღებ და ახლა პარლამენტი მიიღებს ამას ეს როგორ შეიძლება ეხლა და შენ აი ახლა ეს უნდა გითხრათ რომ მიშა მომჩვენა აი დაბნეული კი არა აი ვერ ვაყალებს რაღაცნაირად არ არის გამართული ამ თემაში აი თემაში არ არის კარგად შესული ეხლა იმას არ ვეუბნება რომ არ ვიციო მაგრამ აი რაღაცნაირად ხო გავსვით ხა აი ცოტა ისეა რა და შენო აუხსნიო რას აუხსნიო მე ვთხარი მოსახლეობას ესე იგი ნიშნავს რომ ადამიანთან მივიდე ჭიშკარი გავაღო მე ვთხარი საქართველოს სახურავი გადაუხადო და ადამიანი ხო ადამიანები არიან შენ პარლამენტი არო პარლამენტი რას ისჯელოს მე ვთხარი პარლამენტი შემოგევლო ჩემი პარლამენტი რაღაცები ფუნქცია თავდება პარლამენტის კაცო შენ ახლა ესე ქუჩის სახელი ვერ გამოგიცვლია და აიღო აქედან და სხვაგან გადამიტანო არ ამიხსნა თან იქნებ მე არ ვიცი მაშინ სხვა უნდა ახსნას ხო მე ვთხარი ეს ძალიან ძიმე შედეგებს გამოიწვევს და გადაირევა ხალხი, იმიტომ რომ ხიფათებს დაიდახავენ ამაში და მეც ხედავ. აი მოკლედ რაღაცა ვილაპარაკეთ და რაღაცა ხო აი ვატყობ რომ არ გადის არაფერი და გავთიშეთ ესე იგი ტელეფონი და გაოგდებულ სიტუაციაში ვარ და აი ზუსტად 5 წუთი გავიდა ამ ტუბერკულოზი და ისევ მირეკავს. აი რაღაცა უფრო მეფერებასავით ან მოთაფლავი და აი ახლა შენო ფეოდალის ისინი თუ გაგიჩნდაო, მეხუბრება ახლა მას, კი არა და მე ვთხარი ახლა მეც რა ფეოდალის ვიშა რა მე ბაში გაწავიღებ ამას, მაგრამ ეს მოდიო რაღაც ვიქით აქეთო ხო რაღაცო მოკლედ აი რაღაცა ულის ამას და იქნებაო დაელაპარაკო თემო იაკობაშვილსო და ისო აგიხსნის კარგად. კაი მე ვთხარი ხა თემო იაკობაშვილმა მე რა უნდა ამიხსნას ახლა ახალგორზე. ერთი არ ვიცნობდი და მეორეცეთი მართლაც ესე ვფიქრობ და ხა მე ფერება არ ვიცი ახლა. მე ხა თემო იაკობაშვილს ახლა ვერ გითხავდი მე ახალგორის საკითხ. მე მანამდე ტერიტორიული მთლიანობის კომისიის თავმჯდომარე ვიყავ, ჯერ ისედაც ვიცი საქართველოს მივლია და ასე რომ ამ თემას ვიცნობდი მე კარგად და იაკობაშვილს პირადად არ ვიცნობდი. კარგი. არის ეს ამბავი და მე დაიწყო პარლამენტში ამისი, ხო, ამას რა უძღვის წინ. კიდე რატოა შეშფოთებული რომ ეს 2007-ის გაზაფხულია. აი ალბათ აპრილის ბოლო მაისის დასაწყისი, იმიტომ რომ 8 მაისს პარლამენტი მიიღებს ამ კანონს. და მანამდე აი აფხაზეთი, ზებუ აფხაზეთი რო გამოაცხადეს და მე ზებუ აფხაზეთი დაარქვეს, ეს მან თქვა 26-ში. არა 26 სექტემბერს თქვა თბილისში და მე 27-ში ჩაფრინდა მთავრობა.
მიშა იყო, იქ იყო თავდაცვის მინისტრი, ვანო იყო, ვიღაცები იყო, მოკლედ ახლა სკოლა 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღე იქ ამბობდნენ რომ დღეიდან ეს არის დაბრუნების დღე და რაღაც ესეთები ხარ. მაგრამ 26-ში მანამდე მან თბილისში თქვა. მე არ დაგიმალავთ მანამდე ვიცოდი და ახლა იმიტომ არ მაგრამ რთული თემა იყო ჩემთვის. აი როცა ვილაპარაკეთ ერთხელ მანქანაში ვილაპარაკეთ და მოთხრე ეს არ არის ესეთი თემა რომ 5 წუთში გადაწყვეტო ეს რთული კომბინაცია ახლა რასაც შენ მეუბნები მეუთხარი ყველა ხვდებით რატო უნდა დაარქვა მაგრამ ამას ყველა ორლესული ამბავია ხო შენ მოსასო ანგარიშო ბოძინაუდეგი ცვლების უნდა დახარჯო ეხლა შევატყვე რომ ესეც იქითკენ მედის და მაგ დროს ჩატარდა ჩემო პატიცებულო ადამიანებო აი მაგ პერიოდში სადღაც 1-2 კვირის გასხოვებით ცხინვალის ტერიტორიაზე ჩატარდა არჩევნები მათი არჩევნები, როგორც კიდათ ახლა იურიდულად სეპარატისტების არჩევნები და აქეთადაც დაინიშნა არჩევნები. მე იურისტი არ ვარ, იურიდიულ კომიტეტში დამუშავებული, მაგრამ აი ვერავინ ვერ გეტყვი, ვერ ამიხსნა რა თემაზე იყო ეს არჩევნები. პოლიტიკურად კი არ გეუბნებით, იმიტომ რომ საჩატარდა და რისი არჩევნები იყო. ახლა მე გუშინ უსმენდი ბატონ იმას სანაკოევს და მას ეს რაღაც შევატყვე არ ახსოვდა კარგად და არა მან არ ახსენა. აი ხლა ჩვენ წიდან გამოსვლელმა მე გავიცანი ჩამოვართვი ეს ბუნებრივი იყო და მან ახსენა და მასაც ხსობებია. მეც უყურებდი და მიკვირდა რაღაც ესეთ უყურებდი რომ სადაც ტერიტორიაზე, ჩვენ ტერიტორიაზე, მაგრამ ისე რომ ამას საზღვრები არ არის და ზუსტად არ ამბობენ, ტარდება არჩევნები, რომელსაც მისი მომხრეები და კარგად მახსოვს ურუზმაგი ერქვა მისი ის იყო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და გამოვიდა და საპრეზიდენტიაო ჩვენი ამბობდა ამას მიაქციეთ ყურადღება ეს მერე იმოქმედებს პარლამენტში ესო პრეზიდენტი ავირჩიეთო კი ვფიქრობდით ახლა რაღაცა უყარდათ ხოლმე ეს პროექტები და რაღაც არ უყურებ სერიოზულად მაგრამ ფიქრობ რა პრეზიდენტი აირჩიე ხა თან ახალგორში მოგითხრათ რაღაცა ყუთები როგორი არჩევნები ჩატარდებოდა კიდე იქ 99%-ია იყო გოგოით მამან 95%-ია იყო აქეთ მაგრამ აქეთსა და ერევში და ქურთაში და კევში ეხლა ახალგორში ვისაც შეინტერესებდა თუმცა ფორმალურად ხან ამობდნენ ხან არ ამობდნენ იმიტომ რომ ახალგორი ვერც მიიღებდა იქით მონაწილეობას იმიტომ რომ რაღაცში იყო ახალგორი 92 წლიდან იყო ჩვეულებრივი საქართველოს ნაწილი არც არავითარი კითხვა დაუსვით როგორ თქვა არავითარი პრეტენზია იქ არ ქონდა მე შეხვედრა რა ვქონდათ აი იყო ჩვეულებრივი ნაწილი ასაკურველია კონფლიქტის ზონა იყო თუმცა კიდე ამას ის აღვევდა რომ ჩემ დროს საერთოდ გზა არ იყო მე არ ვიცოდი ახლა მოვიცვინე რომ გზა გავუყვანიათ ბეტონის ბოდის ბატონო ვასილი ანუ გამოდის რომ მაგისთვის სჭირდებოდათ ახალგორი რომ შესულიყო იმ ადმინისტრაციაში გარჩევნები ცით როგორ არის ახლა მე მინდა რომ ამბავი მოგაწოდოთ ახლა მე ბევრი ვარიანტი შეიძლება ითქვას მაგალითად ახალგორი რომ დღეს თბილისიდან თუ ეს სამხედრო გზა არის ახლა მე ჩვენთვის ვფიქრობდი 5 წუთი მქონდა თბილისიდან არის 32 კილომეტრი 35 კილომეტრი და თუ იქიდან ბეტონის გზა არის ესეთი გაჭრილი და სამხედრო თბილისის თავზე არის უკვე მოხური არავითარი გორიდან აღარ და მანამდე ახალგორი ბევრმა შეიძლება მოსახლეობა არ ეძებს უნდა ახალგორში რომ შესულიყავი უნდა გორიდან მოსულიყა მოგევლო იცით მე უკრაინაში თუ როგორც არის მე ოძისი და ასე შემდეგ რა და ეს შეხებაც არ იყო ახლა კი გადახვიდოდი ერთხელ თითქოს თაზე ავედით რაღაცა ვილისით ვილახავეთ რაღაცა მაგრამ ეს გზა არ იყო აი ეს თემა იყო და მოკლედ აირჩიეს ეს და ეს კონკრეტი იქით იყოს და ეს სანაკოევი არის მოკლედ ადამიანი მე არ შევხვედრი ვარ მან თქვათ ესე ბილად არ მოისურვა ალბათ არც საჩვალა საჭიროდ ეს სიტუაცია მიდის და არც მადამდე ხვდება არც მადამდე ხვდება რაღაც ხონდა დაინტერესდა იცი კაცვარო თქვას მაგრამ ხა ჩემი საწყენი კი არა ფორმალურად ხო ვაინც უნდა თქვა ახლა რა სხვა შეს გუშინ ახსენა რომ მე ვარ მეხებოდა ახალგორი ესე იგი იმდანად არ იყო საქმის კურსში და მე გეტყვით ახლა პირდაპირ მე ფერება არ მყავს რომ მას მე მგონი რომ არც არავინ არაზოს არ უთხრა რა პროექტის მონაწილე იყო და ამას მის უკან არ ბალავდნენ მათ შორის ჩემთან რაღაცა რომ კაი ახლა შენ ახლა ერთხელ მე ვთქვი რომ აწესია თქვა რომ მოვიდეს და მელაპარაკოს კაი ხე რა უნდა დაგელაპარაკოს უმითხრეს თავად პრეზიდენტმა და იყო აი ვანო დაყვებოდა ხოლმე მე არც მაინტერესებდა და მოკლედ და ეს დადის ეს სანაკოევი და პრეზიდენტია თუ რაღაც უფროსია მაგრამ პარლამენტში დაიწყეს ვიფიქრეთ შეიძლება ჩააგდომთქო წინააღმდეგობის გაწევა რომ
ესო რა, მოკლედ პრეზიდენტი თითქოს ლეგიტიმაცია აქვს, მაგრამ აიღე და კაი, მაშინ პარლამენტმა აიღო, გამოყო ყოფილი სამხრეთ ოსეთი, გუშინაც კითხვა გაჩვდა და მე პასუხისმგებლობით გეუბნები, იყო ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიულ მთლიანობაში დროებითი ადმინისტრაციის აღდგენა და ამ ყოფილმა არავინ არ მოაწყოს არც მაყურებელი. ეს ნიშნავს, რომ ის გაუქმებული სამხრეთ ოსეთი და საქართველოს კანონმდებლობით და საერთაშორისო კანონმდებლობითაც დამუშავებული იყო, მისი აღდგენა არავის არ შეიძლება, იმიტომ რომ თავის დროზე მათ არალეგიტიმურად გააუქმეს მას 91 წელს და სრულიად ლეგიტიმურად საქართველოს პარლამენტმა გააუქმა და კონფლიქტის თემა ერთი იყო, მაგრამ ეს ამ რეჟიმში ვიყავით ჩვენ. და მithumetes ახალგორი აი რო იყვიან, კაი გაგებით არავის არ ახსოვდა. არავის არ ახსოვდა უკვე. ნუ ახლა ფრთხილად კი ვიყავით, ხანა სულელები კი არ ვიყავით, მაგრამ ფრთხილად ვიყავით. ეხლა ეს აღდგა. გავიდა 2 დღე და დაინიშნა ხო იქ მე რომ ველველოდ იყო რომ რატო არ იცოდნენ ახლა პარლამენტარებმა საწყედად კი რომ რამოდენიმე იყო მაშინ რამოდენიმე გზით შეიძლებოდა ეხლა აღარ ვიცი როგორ არის და პრეზიდენტმა შეიტანა და მე როგორც მაშინ ხდებოდა ხოლმე ნუ შეიტანა და არ ჩააყენეს საქმის კურსში და პრეზიდენტიდან იყო შესული მე მაინც მინდა მე რაღაცნაირად ბოლომდე არ იყო თვითონ ამ თემაში აი ისეთი გზნობა მრჩებოდა რომ მე შემელო მასთან ლაპარაკი აი რაღაცა ხრმად არ იცოდა ეს თემა რა კარგად აი ჭადრაკივით ბევრი არ ქონდა დათვლილი ნუ ეს მისი საქმეა აი ამ მომენტში ჩაგეკითხება დონოვას ანუ ვინმე მის ადმინისტრაციაში მის გარემოცვაში ალბათ იყო ვინც ამ იდეის რო იტყვიან ამ პროექტის ინიციატორი იყო ვინმე იყო ესეთი შეამჩნიეთ ვინც ალბათ ვინც საქმის ხურში იყო რეალურად ეს პროექტი რა არის გეტყვით ახლა მე არა იმისთვის რომ ვიღაც საომარლო დაგჭირდებოდა არც იმისთვის რომ ვინმე ვაძახოთ არ თორემ დუშეთიდან ისე აღმოჩნდა მოდიოდა და ჩავჯექი თვითონ მითხრა ჩავჯექით მანქანაში ეს ერთი 20 წუთი გაგრძელდა ესა პროფესორი ბაზალეთზე ვიყავით და დუშეთამდე და ჩავსულიყავით რა დაჭირდება 20 წუთი და მითხრა რომ შენო იქაურობასო იცნობ ნუ იცით ახლა თქვენ მე დედულეთია ჩემი სვანეთი და ნათ აფხაზეთსვანი ნუ ვიცნობ ახლა აფხაზეთსვანეთს და იო ესეთიო კარგი იდეა გვაქვსო გვაქვსო გეუბნებით რომ ზებო აფხაზეთი რომ დავარქვათო და ხო კარგიაო და ხვდებით ახლა ისთვისაც ამობს ესო მესამედიაო მთელი აფხაზეთისო აქედანო მოკლედ თუ ის ამბო ის უკვე მოხთარია ესე მზერკვიციანი სამები და ესენი უთხარი რომ ორი ბოლო აქვს და ასე მანქანაში ეს დასაფიქრებელია მე არა მაქვს სრული ინფორმაცია შენ რა გარანტიები გაქვს ახლა აქაც მინდა ყოველ ხვდებით რა გარანტიები გაქვს აიდა გაქვს როგორ არ გაქვს ორი ბოლო აქვს ახლა იმის არ იყოს დაცრო ხელსწავლებ მე შენ არ უშვებ ის გამიშვებს ეგეთ საკითხია ხო ის არ მიშვებსო და ეს თემა იყო მე მოკლედ ეს დაინიშნა მაგრამ ეხლა ბოლო და დავითარეთ დაინიშნა და ამან სწორი თქვა ბატონო სადაკოება გუშინ და ახალგორი დაეკიდა ხაერში მამას მართლა ეგონა რომ მას არ ეხებოდა მაგრამ აღმოჩნდა რომ ახალგორი არავის აღარ ეხებოდა და ეს ყოველდღიური ამბავი ხო გრძელდება ეს ზურა ენერგიული კაცი ძალიან და ნუ თავდადაცებული ისევ ჩემთან ყოველდღე ახზერთან შვებოდით იმიტომ კი არ მოშორებული და მახსოვს აი აღარ მაგონდება და რაღაცა იყო რომ აი მასწავლებლებისთვის რა თუ რაღაცა რაღაც საჩუქრები და გაკეთებული შეიძლება 26 მაისი იყო ეს აღარ მაგონდება და დანარჩენმა გამგებლებმა მოკლედ ისე გავაკეთეთ რომ აი ახალგორი დარჩა ისევ ჯამბულის აი ესე იყო ხაერში სადამ მერე ის არ მოხდა უბედურება რაც მოხდა ხაერში ეკიდა რა ფაქტობრივად იმიტომ არც იმად ბიუჯეტში იჯდა არც იქანაო და არც აქადა და ესე შინაურულად და ესე ვიყავით რა და ეგეთი სიტუაცია იყო ეს არის რაც არის გასაგებია ჩვენ რომ მხოლოდ ამ თემით არ შემოვიფარგლოთ ერთ პატარა კითხვას დაგისვამთ და შევაჯამოთ ეს თემა თქვენ ახსენეთ სიტყვა ცირკულარი ვისგან მიიღეთ ეს დოკუმენტი ვისგან იღებდით ხოლმე ამ დოკუმენტებს შეიძლება ცირკულარი სწორად არ ვთქვი როგორ რაღაცა იყო ცით ესე ჩანაწერი მოდიოდა ყოველ კვირა პარლამენტს რა უნდა მიეღო ვისგან მოდიოდა პარლამენტიდან ალბათ არა ჩატი არა ფურცელი ეს კარგი სად იყო მაშინ ჩატები არა ფურცელი ისით მოდიოდა დაბეჭდილი ფიზიკურად მატერიალურად კი აი როგორც ახლა ფურცელები ყავია ესეთი რაღაცა მოდიოდა უწუნებულებთან ახლა სხვასთან არ ვიცი ჩემთან მოდიოდა და ხა მე რა განსაკუთრებული ვიყავი პარლამენტიდან თუ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან არ მახსოვს ახლა საიდან მოდიოდა მაგრამ პარლამენტს მოკლედ რა აღონიზიებები უნდა ჩატარებულიყო შეიძლება პრეზიდენტისაც იყო ახლა ეს არ ყოფილიყო მართალი ითხრა ჩახედავდა მარტო წმუნებულები იღებდით მარტო წმუნებულები
მაგრამ ფაქტია, რასაც თქვენ ყვებით, ბატონო ვასილ, რომ პრემიერ-მინისტრმა ზურაბ ნოღაიდელმა არ იცოდა ამის შესახებ, ამას გვიყვებით, ხო? არ იცოდა, ეხლა გეტყვით, არ იცოდა ჯამბულ ბაკურაძე ვიცულს, ვიცავარ და თქულწოგოდ არ იცოდა და ეხლა ნოღაიდელმა მას უთხრა, ჯერა რომ არ იცოდა. იმიტომ რომ რადასამალი ეგ ისეთი რამე კი არ იყო ჩემთვის დაემალათ, ხო მაინც გამოჩნდებოდა რა. ეს ისეთი ჩაითვალა, რომ ალბათ როგორც იცოდებ ხოლმე, რომ მე ხო გადავწყვიტე და ვაკეთებ რა. ყოველ შემთხვევაში ბატონმა ჯამბულმა გითხრათ, რომ პრემიერს კითხა და მან არ იცოდა, ასე სწორია. კიდევ უფრო დავაზუსტოთ 5 წუთი მომენტიო, პრემიერი არ უხსენებია და მითხრა, რომ არ ვიციო. არ ვიცითო. არ ვიცი. და პალიკომ არ იცოდა აგერ და არ იცოდა პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე, რომლის დეპუტატები არ მახსოვს მე ბევრთან არ ქონდა კონტაქტი მაშინ და კუბლაშვილის სიტყვას რაფასი ქონდა არ ვიცი, მაგრამ კუბლაშვილის მაგრამ ასე გითხრათ ყოველ შემთხვევაში. არა, ტყუილს რატომ ეტყოდა 15 წუთის მერე დავიდასტურა მართალი ყოფილაო. შეამოწმა ალბათ ქონდა თუ არა თქვის უფლება რომ იცოდა. მას ხო თავისი აზრები არ ქონდა. რამინე ესე გითხრათ, აქ მე მგონია რომ ეგენი არ იტყუებოდა, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. მეორე დღეს პარლამენტში რო გავიდოდა, ხო ისედაც ყველა გაიგებდა, ჩემთვის დამალვას რა აზრი ქონდა. ყოველ შემთხვევაში რწმუნებულმა შესაბამის მხარეში, სადაც მაშინ ახალგორის მუნიციპალიტეტი შედიოდა, შეგვიძლია თამამად თქვათ, რომ არ იცოდა, მასთან შეთანხმებული არ იყო. გამგებელმა არ იცოდა. მოსახლეობასთან გავლილი არ იყო, გამგებელმა ახალგორის საკრებულომ არ იცოდა. საკრებულომ არ იცოდა და თქვენ გიწევდათ იქით რეკვა და გარკვევა რა არის ეს ყველაფერიო. ასე სწორია ალბათ. და მოსახლეობისთვის იყო უმძიმესი ტრამვა ეს. უმძიმესი ტრამვა. კი ბატონო, ამის შესახებ ბატონმა გელაშერმადინმაც ისაუბრა. ბატონო ვასილ, თქვენ ხომარ გვეტყვით თქვენი თანამდებობაზე ყოფნის პირობებში. რომელ კონკრეტულ პოლიტიკური თანამდებობის პირებთან გქონდათ ურთიერთობა და ხომ არ არის ისეთი ინფორმაცია, რაცაც თქვენ ფლობთ ადამიანის უფლებების უხეში დარღვევების შესახებ, რაც მაშინ მრავლად იყო და სისტემური ხასიათი ჰქონდა, რომ კომისიას გაუზიაროთ. გალბათ ახლა ალბათ ბევრი ინფორმაცია არის, რომელიც ახლა მე რაც მიმაჩნია ახლა რომ და 15 წუთი მინდა ზუსტად არც მეტი, არც ნაკლები და მე თუ კითხვები გექნება ზუსტად მინდა რომ მოგიყვეთ, რაც მე მგონია 18 წელიწადია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რომელიც ჩემთვის მთლიანად ახასიათებს იმ ყოფას, რაც არის. ეს არის სულ 4 გვერდია და ერთი გვერდი მანამდე მინდა რომ აი წინაპირობა გითხრათ. და დაიდახავთ რომ აი ბედი და სამართალი ურმით დადის, მაგრამ 18 წლის შემდეგ გამოდის ეს ღიად სააშკარაოს. ხერხულად არაფერი არ არის, მაგრამ სოზარი არის ერთ-ერთი ამის მონაწილე. სახოთ და წაიკითხავთ ამას, იმიტომ გიკითხავთ რომ დოკუმენტალურად დავიცვა. ეს არის ამონაბეჭდი სახალხოდამცველმა წაიკითხა 2008 წლის 30 დეკემბერს მოხსენება და მე მის გვერდზე ვებზე გამოქვეყნდა და იქიდან ამონაწილს ვკითხულობ, ამიტომ რომ ვიყურები აქეთკენ, ამიტომ რომ სიტყვას ყველაფერი წერია. სახალხოდამცველმა სოზარ სუბარმა 2008 წლის 30 დეკემბერს ყოველწლიური საპარლამენტო მოხსენების დასკვნის სიტყვაში პარლამენტს წარუდგინა ინფორმაცია შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ 2007 წლის 4 ნოემბერს ჩატარებული შეხვედრის შესახებ. სადაც 2007 ნოემბერში პარლამენტის მიმდინარე საპროტესტო აქციაში მონაწილე მოქალაქეთა მასობრივი ცემისა და დაშინების საკითხი განიხილებოდა. სახალხო დამცველის ხელთარსებული ინფორმაციის თანახმად 2007 წლის 4 ნოემბერს კვირა დღეს ღამის 9 საათზე ჩატარდა თათბირი შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო ბერაბიშვილის კაბინეტში, რომელსაც ესწრებოდა ძალიან ბევრი მაღალი თანამდებობის პირი. მათ შორის იყვნენ თავად შინაგან საქმეთა მინისტრი ვანო ბერაბიშვილი, მაშინდელი გენერალური პროკურორი ზურაბ ადეიშვილი, თავდაცვის მინისტრი დავით კეზარეშვილი, კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ყოფილი უფროსი დათა ახალაია და სხვები, გუბერნატორები, ამათ ვიტყვი ყველას. ვანო ბერაბიშვილმა დავსწრეებს ოპოზიციასთან და მიტინგის მონაწილეებთან ბრძოლის ტაქტიკა გააცნო. კერძოდ უნდა შეედგინათ მიტინგში მონაწილეთა სიები და არც ერთი მათგანი არ უნდა დარჩენილიყო გაულახავი. მისი თქმით, ეს საქმე უკვე დაწყებული ჰქონდა კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტს, მაგრამ საჭირო იყო ფრონტის გაშლა და მასში მეტი ადამიანის ჩართვა. ცემა უნდა მოხდარიყო ძირითადად თირკმელებში და მუცელში, თუმცა განსაკუთრებულ შემთხვევაში სახეში შეიძლებოდა. მიტინგის ზოგიერთი მონაწილისთვის, განსაკუთრებით მოშავო ტიპებისთვის ნარკოტიკები უნდა ჩაედოთ, ოპოზიციის ხარდაჭარ ბიზნესმენებს კი დავით კეზერაშვილი მიხედავდა. ეს ოზარის სიტყვებია იმ დოკუმენტიდან იღებს, რომელიც მას მიაწოდეს. მინისტრმა ცების მიზეზი შემდეგნაირად ახსნა.
აქტიური მომიტინგეები აუცილებლად დაიწყებენ ბლატაობას, ეს ის უთქვებია, ხოლო გალახული კაცი საქართველოში არის ჩმორი და მაშინვე კარგავს გავლენას. აი ეს არის ის მოტივი, რომლის გამოც უნდა მოხდარიყო პოლიტიკური ოპოზიციის აქტივისტებისა და ხელისუფლების პოლიტიკით უკმაყოფილო ადამიანების ცემა. სახალხო დამცველისთვის ამ ფაქტის შესახებ იმავე ღამეს დეტალურად გახდა ცნობილი, მაგრამ სწორედ ისინი, ვისაც ეს უნდა გამოეზია აღნიშნული ფაქტი, იყვნენ ამ ცემის პოლიტიკის მთავარი დამგეგმავები. ამ ინფორმაციის მიღების შემდეგ სახალხო დამცველის აპარატმა გააძლიერა მონიტორინგი აქციების მიმდინარეობაზე. სახალხო დამცველმა გადადო თავისი ვიზიტი საზღვარგარეთ. 7 ნოემბერს სახალხო დამცველი და მისი აპარატის თანამშრომლები, რომლებიც თავადაც გახდნენ ძალადობის მსხვერპლი, მთელი დღე აკვირდებოდნენ თუ როგორ სასტიკად უსწორდებოდნენ შინაგან საქმეთა, იუსტიციისა და თავდაცვის სამინისტროს სპეცრაზმელები, პოლიციის თანამშრომლები და უკანონო შეერაგების ფორმირების წარმომადგენლები მშვიდობიან მომიტინგეებს. სახალხო დამცველი მიიჩნევს, წერია, რომ შსს მინისტრთან 4 ნოემბრის ჩატარებული თათბირი განსაკუთრებული შემთხვევაა, რომელმაც გამოიწვია ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა მასობრივი დარღვევა და ზედმიწევნით შესწავლად საჭიროებს. ცემა გამოცხადდა პოლიტიკა დაიგეგმა და განხორციელდა კიდეც. აღნიშნული საკითხის შესწავლა უნდა მოხდეს პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის მიერ, რადგან არც ერთ სხვა უწყებას ან სხვა სახის კომისიას არ გააჩნია ეს უფლებამოსილება, რომელიც აუცილებელია საკითხის სრულყოფილად შესასწავლად. სწორედ ამიტომ სახალხო დამცველმა საქართველოს ორგანული კანონის სახალხო დამცველის შესახებ 21 მუხლის ქვეპუნქტით მინიჭებულ უფლებამოსილის თანახმად მიმართა საქართველოს პარლამენტს შეიქმნას დროებითი საგამოძიებო კომისია, რომელიც შეისწავლის ზემოაღნიშნულ ფაქტს, ხოლო თავის მხრივ გამოხატავს სრულ მზადყოფნას აღნიშნულ კომისიას გადასცეს ყველა მტკიცებულება. ამ ეს მერე წერს ამ ბევრი მასობრივი ინფორმაციის საშუალება ვრცელდება, ამა თურმე ტყუილი ამართალია, ეხლა ეს გვერდზე გადავდო და ხმე მინდა წაიკითხო. ეს მე ვიყავ ვინც მივაწოდე სოზარს ინფორმაცია, მე ვეცრებოდი იმ თათბირს 4-ში მორჩა თუ არა ეს თათბირი, იქიდან გამოვედი და პირდაპირ წავედი სოზართან სახლში. ცხოვრობდა მაშინ დიმიტროვის ქარხანასთან. ავედი, გავერდით ახლა ცოტა ოთახში და მოუხევი ეს ამბავი და ესე რაღაც უბედურებას დაატრიალებ. მოთხე ქვეყანა არ არის ჭკუაზე. ეს არის გადატრიალება, არის ქვეყანაში მოხდარი რაღაც საშინელებაა და ჩვენ გვაქვს ეს ურთიერთობა და რო ახლა რო არ თამაშობ და მაშინ ახლა ვინ მოიგონები ამას სათამაშოდ და მე ხარ ვიცი. იქ რაღაც აქ და გადადო ვიზიტი, ახლა ლიტვაში მიფრინავო მითხრა. გადადო ვიზიტი, სხვათა შორის სიურპრიზად მოვიტანე, მე მომიძიე და ბრძანებულება მაქვს მისივე ბრძანება, როცა გადადო ვიზიტი, ეს ისე რომელიც დაჭერდება საძიებო, რომ ბრძანება გადადო დაუხვა თავის ვიზიტი. ეხლა მე ვერა წავედი სახში და მაგჩვევათ ვარ დაგიმალოთ, მარტო ეს არა რომ წერ ხოლმე რაღაცებს რა, ჩემთვის შავი 9 აპრილზე მაგ დაწეული გამოქვეყნებულია და დავჯექი და დავწერ 4 გვერდია ხო, წაიკითხე და მას წაიკითხე. რაც ვნახე და მოვიცვინე შინაგან საქმეთა სამინისტროში 2007 წლის 4 ნოემბერს. დღეს 2007 წლის 5 ნოემბრის საღამოა. გადავწყვეტე ქაღალდზე გადავიტანო ის, რის შემსრეც გავხდი გუშინ და რაზეც უკვე თითქმის 24 საათია განუწყვეტლივ ვფიქრობ. ამ თემაზე კიდევ დიდხანს ვიფიქრებ, მაგრამ იმაჩნია, რომ ვალდებული ვარ სხვასაც მივცი ამ თემაზე დაფიქრების საშუალება. ამისთვის კი მოვყვები მხოლოდ იმას, რაც ვნახე და მოვისმინე. მხოლოდ ფაქტი. აქ ერთი ორი უწმაწური სიტყვა რაც იყო და იმათ ბოდის გიხდით, მაგრამ ნუ მიხვდებით იქ სადაც არის არ დავთ. გუშინ 4 ნოემბერს კვირას დაახლოებით დილის 11 საათზე მობილურ ტელეფონზე დამირეკეს სამთავრობო 4 ნიშნა ნომრიდან. ავიღე, ქალბატონმა მითხრა ელაპარაკეთ შს მინისტრის თანამშრომელს. ახალგაზრდა კაცი წარმომიდგა. ესა და ესა ვარ, გვარსახელი არ მახსოვს. პირველად გავეგე და არც მნიშვნელობა მიმინიჭებია. ძალიან ძნელობიანად მას ვთხოვა დღეს საღამოს 9 საათზე მინისტრმა გთხოვათ გუბერნატორებს მოსვლა და ხომ შეძლებდო. დავეთანხმე, გავთიშე ტელეფონები. დაურეკე ჩემს ძღოლს უთხარი მოსულიყო 20 საათსა და 15 წუთზე ვიფიქრე. მიტინგის გამო გზებზე საცობებს არ შეეშალათ ხელი. თუმცა უპრობლემოდ მივედი და დაახლოებით 9 საათი შსს შენობის პირდა გზის გადაღმა მანქანაში ვიჯექი. დრო რო მოვიდე, შევედი შენობაში. ლივთან შევხვდნენ მეორე შესასვლელიდან შემოსული დავით კირკიტაძე და ზაზა გოროზია. მე 5 სართულზე ავედი და პირდაპირ შევედი ვანო ბერაბიშვილის კაბინეტში. იქ დავხვდნენ ვანო ბერაბიშვილი, თავდაცვის მინისტრი დავით გეზერაშვილი, გენერალური პროკურორი ზურა ბადეიშვილი, თბილისის მერი გიგი უგულავა, კუდის ყოფილი უფროსი დათა ახალაია, კულტურის მინისტრი გოკა გაბაშვილი, ამირან მესხელი, კითხვის ნიშანი მიწერე, იმიტომ რომ იქ ამბობდნენ და მე ჩავთვალე, იმიტომ მე არ ვიცნობდი მას და ჩავთვალე რომ ამირან მესხელია და იმიტომ კითხვის ნიშანი მიწერია, მე აღმოჩნდა რომ ეგ არის. დამორჩილი ახალგაზრდა, რომელსაც ამირანს ეძახდა ვანო ბერაბიშვილი და ვიფიქრე მესხელი თუ არის მეთქი.
რომლის თანამდებობაც არ ვიცი. სამცხეთ-ჯავახეთის გუბერნატორი გოგა ხაჭიძე, იმერეთის გუბერნატორი კაკო ბობოხიძე და ქვემოქრალეთის გუბერნატორი ზურაბ ბელიქიშვილი. ვანო ჩხარობდა დავიწყოთ. ვიღაცამ თქვა საცაა მიხოც მოვაო და მართლაც 2 წუთში გურიის გუბერნატორი მიხო სიმონიშვილიც მოვიდა. აი ოქროაშვილის კიდევ ერთი კადრიც მოვიდა, იხუბრა ვიღაცა. მე გაუცილებლად გენერალური პროკურორის გვერდით დასვითო. გარკვეული პერიოდის წინ ივლის-აგვისტოში მიხოზე საუბრები მიდიოდა და არც თუ უსაფუძვლოდ რომ შეიძლება ოქროაშვილთან სიახლოვის გამო პრობლემები შეექმნასო. პროკურატურა მას დაუწყო, როგორც ამბობენ, ერთ პერიოდში ჩიჩქნა. მიხო მიხერხულად გაიცინა და მართლაც ადეიშვილის გვერდით დაჯდა. მელიქიშვილმა თქვა გიანაცვლიშვილმა კახეთის გუბერნატორი დამირეკაც არტიჭალას გამოცდიო კირკიტაძე ეხურა შერაზგირეკავს ვიზას ხوارკთხო ტერიტორიაზე გამოვლისთვისო. კაკო საიდანაც იაპონური ხმალი აიღო, აქეთ იქით იქნოდა და როგორც ყოველთვის ხმაურობდა. ვიღაცამ უთხრა დადაეკ ხმალი ხوارგონია ხარაკის ხანჯალიაო. მაშინ სიცილი ჩევსკა გამოაცურა მაგიდაზე და მაშინეს ვასიკოსთვის დამითმიაო. ჩემმა ყოფილმა მოადგილემ 2-3 კვირის წინ მწვავე განცხადება გააკეთა პრეზიდენტის ოჯახის წინააღმდეგ, ეს იყო მისი სახლის უკანონო მშენებლობაზე ჭოპორტის ტერიტორიაზე მე დაანგრიეს ის სახლი პირწმინად, ახლა კვალს ვერ დახავთ. და ოპოზიციას შეუერთდა და ამაზე მეხუმრებოდა. მანამდეც გამეხურეთ ამ თემაზე 1-2 თუმცა ეს ორაზროვნად, როგორც ხელისუფლებაშია მიღებული. ვანო გაიცინა მართალი არ გეგონოს არ შეშინდეო. არც მე შინია თქო მეუთხარი, ჩემგან ერთი გადავიდა და რაც მთავრობიდან და უმრავლესობიდან ხალხი გადავიდა ოპოზიციაში, ჩემამდე იმდის აქ ხარაკერი გასაკეთებელი, ჩემამდე ვერც მოაღწევს ეს ხანჯალი მეთქი. ეს თქვენ გაიხუმრეთ საპასუხოდ. თქვენ ამბავს გვიყვებით, კი ბატონო. ეს ახლა რატო არის ამბავი აი პირდაპირ რაც მიდის დოკუმენტურად არის აყოლტორე. მანომ გვეჩქარება ვეღარავის დაველოდებით თუ დავიწყოთო. თან უგულავას უთხრა შეთამაშებული ხუმრობით. ზედმეტება დაგტოვონ ხელს ნუგვიშვილი ოტიაშვილთან თუ ოთიაშვილთან მაშინ არ ვიცნობდი, მაგრამ არც ახლა ვიცნობ. კარგა გადიო. გიგი ოთახში წინ და უკან დადიოდა ღლაბუცობდა უარყო ადამიანის უფლებებსო და სვიტს ვეძებო თუ რაღაც ესეთი. მე მართლაც იპოვა სვიტზე ბიგდებული სვიტრი და გავიდა. გუშინ არ მეფიქრია, მას ხო ხუთში წერდა. დღეს დაბეჭდება რჩება წინასწარ შეთანხმებული ვიყვნენ, რომ იგი ამ ლაპარაკს არ უნდა დასრებოდა. ანუ კიდევ ბიხუბრასავით, საერთოდ მთელი თათფირი პირველი ნაწილი სიცილ-ხითხითში მიმდინარეობდა, მეორე ნაწილში, რომელიც ახლა იწყება, ბევრ გუბერნატორს აღარ გვეღებებოდა. კიდევ ვინმე ხო არ არის ზედმეტიო, მე გოკა შეხედა და აი კიდევ ერთი ზედმეტიო, მაგრამ რადგან დარჩი იყავიო. ახლა ამ ეპიზოდს რო ვიხსენებ, გონია რომ გოკა ვერ ვიხდა, რომ უნდა გასულიყო და მას არ მართავდა იქ დარჩენა. რადგან უგულავასავით ფორმალურად თეთრი ხელთათმანებით უნდა დარჩენილიყო. რა პოზიცია ჰქონდა გოკა? კულტურის მინისტრი. კულტურის მინისტრი ესწრება ამ თათმის შინაგან საქმეთა გუბერნატორები და ეს ძალოვნები. კი ბატონო. რეალური მთელი ძალაუფლება იქ არის. რეალური ძალაუფლება რაც არის. ცხადია, მათ ვიწრო წრეში მოლაპარაკებული და დალაგებული ჰქონდათ, რაც შემდგომ გითხრეს, მაგრამ ამდენ ხალხში ასეთ საჩოთფირო თემასთან დაკავშირებით ზედმეტ მოწმად ყოფნა არაფერში შირდებოდა. თუმცა ვიმეორებ ეს ფიქრი შემდეგ გამიშთა. მაშინ კი სხვა რა მაინტერესებდა. ჩემი გუბერნატორობის 2 წელიწადახევრის განმავლობაში არ მომხდარა ყველა ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელი ერთ-ერთ შეგვხედროდა გუბერნატორებს. მეტი წამხდის განმავლობაში ერთხელაც ვერ მოვახერხე ტელეფონით დავკავშირებოდი გენერალურ პროკურორს, რომელთანაც საკმაოდ ახლო ურთიერთობა მქონდა, სადაც ჩვეულებრივი ადამიანი იყო. ძალოვანთა მხრიდან ამგვარი ყურადღება რაღაც ძალიან მნიშვნელოვანთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული. დიდი მიხედვით ამას არ სჭირდებოდა, მაგრამ ოდნავ ბაბნებდა კულტურის მინისტრის იყოფნა. ძალოდების და კულტურის მინისტრის ამგვარი სიმბიოზი საკმაოდ უცნაური ჩანდა. ზოგადად ვარაუდობდი, რომ საუბარი იქნებოდა რუსთაველზე მიმდინარე აქციის რაიმე PR კამპანიით გადაფარვაზე. მერაბიშვილის სამუშაო მაგიდის მარჯვენა მართკუთხა მაგიდის ერთ თავში იჯდა ზურაბ ადეიშვილი. ახლა დავალაგოთ ყველა კითხვით ასე კაკეთის ის და მადოში რომელიც ზემოთ ჩამოთვლის ხო რაჭის გუბერნატორი რომელიც ზემოთ ჩამოთვლისას გამომჩა შიდა ქართლის გუბერნატორი ამირან მესხელი თვითონ ვანო მეორე თავში იჯდნენ დავით კეზერაშვილი აქეთ იყო დათა ახალაია მეორე მხარეს დავით კირკიტაძე კაკო ბობოხიძე გოგა ხაჭიძე მე ვასილ მაღლაფერიძე და გოგა გაბაშვილი ჩვენს უკან სკამზე იჯდა ახალგაზრდა ბიჭი ალბათ ვანოს თანაშემწე დაიწყო ვანო ორ საკითხთან დაკავშირებით მინდა თქვენთან საუბარია პირველი, უნდა იყო ძალიან ხნეთ. ყველამ უნდა დაგინახოთ, რომ დიდ მნიშვნელობას არ ადიჭებთ, რაც ქუშაში ხდებაო. ეს ხიარული. ზუსტად ეს სიტყვა გამოიყენა ნაწილისა, რაც ახლა უნდა გითხრათ. ახლა კი სერიოზულ ნაწილზე გადავიდეთო. და მონოლოგის სახით გითხრა ის, რაც თავში ვთქვი, რომ და რაზეც 2 დღეა ვფიქრობ. ეს ნაწილები ძალიან გაბლატავდნენ. 2 დღეში მოინდომეს იმის წაღება, რისთვისაც ჩვენ 4 წელი ვიბრძოდით. მართალია დიდი არაფერი ძალა არ აქვს, მაგრამ აუცილებელია პრევენციული ზომების მიღება.
კაცმა რო თქვას, რაიონებიდან მართლაც არ ჩამოსულა ბევრი ხალხი, მაგრამ ვინ ჩამოვიდა და აწი ჩამოვა, ყველას უნდა მიხედვა. უკვე დავალებული აქვს კონსტიტუციურს, მაგრამ თქვენც აქტიურად უნდა ჩაერთოთ ამ პროცესში, გუბერნატორებს მოგვართოს. შეადგინეთ სიები ყველა მიტინგზე ჩამოსვლის. შეუშვით თქვენი ხალხი მიტინგზე. არც ერთი ადამიანი არ უნდა წავიდეს გაულახავი. არა სახალხოდ, არამედ სათითაოდ. მაგალითად, გურიიდან და ზუგდიდან ჩამოსულ ადამიანს უკან გზაზე გააჩერებენ, მაგალითად ქუთაისთან და დაუნგრევენ თირკველებს. გენერალური პროკურორი აგერ არის და გვაძლევს დებართვას, სიცილი. პროკურორი, მე არაფერი გამიგია, ჩუბად ვარ და რომ მორჩება, ყველაფერს მერე გეტყვით, რასაც ვფიქრობ. ეს იყო ერთადერთი და ღიმილით წარმოთქმული რეპლიკა, რომელიც ადეიშვილმა ჩემი ყოფნაში თქვა. თუ მხედველობაში არ მივიღებთ, შიგადაში ორიოდე წამოძახილს, დავიჭიროთ და დედა მოვუხდათ. მოკლედ ისე უნდა გაილახოს, რომ დიდხანს ვერ დადგეს ფეხზე. სახე ზერიდეთ, არ არის აუცილებელი, ძირითადად თირკველებში, მუცელში. ვინც არ იცის როგორ გაირაოთ კონსულტაციები ახალაიასთან. ჩვენ გაბ მარჯვნიდან კეზერაშვილისგან და ახალაიასგან ბობოხიძე და დუდო კირკიტაძე არ იყვნენ მათხვას ვიცნობ, ისმის სიცილნახელი რეპლიკა. განსაკუთრებულ შემთხვევაში სახეში შეიძლება. ვანო განაგრძო, განსაკუთრებულში აუცილებელიც კი არა, უღოდ განსაკუთრებელში. ასეთებიც ბევრი ვიცით, იცინის. ვინ ცოტა მოშავო ანეგეთი ტიპი ჯიბეში ნარკოტიკი და ბაჩოსთან. გარეთ ერთი ახალაია მოულით, შიგნით მეორე ახალაია დახვდებათ. ამ საკუთარ ხურობაზე საკმაოდ იცინა. შემდეგ გააგრძელა, ცემა არის აუცილებელი, იმიტომ რომ რაიონებში ჩადიან მიტინგზე დამყოფი ადამიანები და იქ იწყებენ ბლატაობას და ხალხის შემოკრებას. გალახული კაცი კიდევ არის ჩმორი საქართველოში და კარგავს ეგრევე გავლენას. ეს თვითონაც კარგად იციან და იმიტომ უნდა ჩხოროწყუს განგებლის გალახვა და არ დავანებეთ, წამოიძახა გოროზიამ. არ დავანებეთ კი არა, ისა, თუ რამის თავი ქონდა ზუგდიდში გექნა. ახალაია რომ არა, მოდიოდნენ ბედნიერად იქიდან. ჩემგან მარჯვნიდან იყო ვიღაცის რეპლიკა. გოროზიამ ჩაიბურდუნა რაღაცა და გაჩუმდა. ხაჩიძე მithყვა რაღაცის თქმა მინდაო. ვანო გისმენთო. მე ბევრი ვფიქრე შეგტყვეთ ვითარებას და მგონი არ იქნება ცუდი, თუ გაუშვებთ კლიპებს, სადაც მითითებული იქნება თუ ოპოზიციის კონკრეტული გამონათქვამები კანონის რომელ მუხლს არღვევენ. კიდევ რაღაცის თქმა უნდა, მაგრამ ვანომ გააწყვეტინა. არ არის ახლა ამ სისულელეების დრო. ახლა თეორიების და ხაერჩი ფრედის დრო არ არის. ლაპარაკი ამბოზების ბოლომდე ჩატ იმაზე. შექმნით ჯგუფებს გუბერნატორებს ემბა. პირველად რომ დაბეთქევენ ვიღაცას, მერე ისეთ აზარში შევლენ, ვერ გააჩერებთ. ეს ბევრჯერ გამოცადეთ. ორი საქმე კეთდება. ბოზები იტყნებიან და ჩვენი რიგები მტკიცდება. არ შეიძლება ახლა ჩვენ ერთმანეთზე ვეჭვიანობდეთ. ასე გადავჭამთ ერთმანეთს. ამიტომ ვინ ჩვენიანია, საქმე უნდა დაამტკიცოს. თუ ვინმე ბიზნესმენია, შენიშნული ოპოზიციის დაფინანსებაში, აგერ კეზერაშვილს უთხარით და მეხედავს. ეპარქიებთან იმუშავეთ. იმ ბიზნესმენებთან, ვინც ეპარქიებს ეხმარებიან, რომ ხალხს სისულელეები არ ელაპარაკონ. მიტინგზე გადახედეთ, ყველას გვაქვს ლაცდობის სპორტსმენებს, მსახიობი ეგეთი ტიპები. დაურეკეთ და გადმოიბირეთ, დაარწმუნეთ, შეაშინეთ, თუ გინდათ მოისყიდეთ. ოღონდ ფული არ მომთხოვოთ, იცინის. ამაზე გამახსენდა, ონაშულზე რა ქენეთ. ჩემთან ყავდა და მივხედე, ყველაფერი წესრიგშია, უპასუხა ახალაია. აი ასეა სხვებთანაც, ეს სასწრაფოდ გასატარებელი ღონისძიებებია. დანარჩენს მერე უყნავ დედებს. ერთია რომ დაგვჩეს უყურადღებოთ. თავარია მიტინგზე წასვლის შეეშინეთ. ცემა არის ამის წამალი. გაიგეთ ვინ არიან მათი ნათესავები, მამა, ბიძაშვილი, ზოგზე ასე ვიმოქმედებთ, ზოგზე ისე. ზოგი გაილახება, ზოგთან ფინანსური შოვა, ზოგ ჯიბეში ნარკოტიკი, ყოფილი პოლიციელები გამოსულან მიტინგზე, დედებს მომასვიზამთ. უკვე მოვნახეთ წესიერი და სახელმწიფოებრივად მოაზროვნე პატიმრები, რომლებიც დაწერენ როგორ აწამებდნენ ის პოლიციელები თავის დროზე. ამათ გაუნახევრებთ, იმათ შევყარით. ახლა არის გადამწყვეტი მომენტი და მთავარია სიმტკიცე. დალაქიშვილს ყოფა აქვს სატირებელი დუროჩნიკობისთვის. დაურეკეს და ბლოკების დალაგება უთხრეს. ვითომ დაალაგა. ჯერ ერთი თუდებ გზების დეპარტამენტის უფროსი იყო რომან დალაქიშვილი. ვითომ დაალაგა, ჯერ ერთი თუდებ ისე დადე ხელით ვერ გაწიო. თან 50 ადგილას დარეკა და ატეხა პანიკა. ეს არის ჩათლახობა. მერე ციცილით გააგრძელა. სულ წუხდა ბობოხიძე და დანარჩენებით გუბერნატორის ფუნქცია და უფლებები არ აგვაქვსო. აჰა, უფლებებიც გაგვდა ფუნქციებით გამოიყენეთ. რადო დაგვიდგა კაკო რომ შეიდახმარობა გჭირდება. კაკო სიტყვის მასალა თუ ადრესატი ყველა გუბერნატორი ვიყავით. ხვალიდანვე შეუდექით საქმეს, დაუძახეთ კონსტიტუციურს, პოლიციის უფროსებს და გააკეთეთ შტაბები. თბილისში ჩვენ მივხედავთ, ახლა მოვჩით, სხვა საქმეები გვაქვს. შეხვედრის დასასრულს შემოვიდა უგულავაც, მაგიდასთან არ მოსულა, მადუს მაგიდასთან დაჯდა და იქიდან გვისმენდა. უკვე ვიშლებოდით, როცა მოვიდა ნაცრუშვილი და იკითხა, რაზე საუბრობდითო.
ახლა შეიგულისთვის თავი და ვერ დავიწყებთ, დარჩი და მიხვდებიო. წამოვედით. დარჩნენ მერაბიშვილი, ადეიშვილი, უგულავა კეზერაშვილი, ახალაია გაბაშვილი, კირკიტაძე ნაცრუშვილი, შეიძლება ვინმე სხვაც. ვასილ მაღლაფერიძე 2007 წლის 5 ნოემბერი ორი ინფორმაციას დავუწევთ. ეს ჩვენ წაიკითხა, მაგრამ თარგმნეთ ძალიან მალე ინგლისურად და იქ ბევრი ადამიანი იყო და მაშინ იმ ქალბატონმა ვინც ეს თარგმნა ახლა არ დასახელება, ეს იყო გბირობა ეს როცა გააკეთა მაშინ მისგან, ახლა ჩვენ გაირაცაკე და სოზარი აი ამის გამო მე ახლა ბოდიშს არ მოვხვდი ამას პირიქით და ეს მისი ვალი იყო და ჩემიც ამდენი რაც ამას შეხვდა იყო ძირითადად ამის ეს რაცაკვირილი ერთი კვირის მერე იცოდნენ ახლა ჩვენი მეგობრები საკითხი იცოდნენ ამის გამოთვლას არაფერი არ უნდა მაგრამ ახლა რა ვშველოდა არ გამოვაქვს დღეადღაც იმიტომ რომ სოზარმა მე რაც ვიცი ესე ჩააყენა საერთაშორისოები ვატიკანის ელჩი რომელიც იყო ძალიან კაი კაცი და მითხრა მან პირადად რომ ჩევდა ინგლისური თუ აი მე ყველაფერს ვიძამ და გვერდზე დაგიდგები უსაფრთხოებს ჰამერბერგი ჩააყენა ევროპის კომისარი პიტერ სევნევი ამერიკის ელჩი მე ხლა არ მინდა ერთ-ერთმა ელჩმა დაბწერილებს ვაძლევდით და ნუ შეწუხებული ყველა ამბობდა პირადი უსაფრთხოება ეს როგორ შეიძლება გარეთ არ გამო ერთ-ერთმა ელჩმა ეს არ დამოიწოდა არასდროს აი კინოკადრია უთხრა რომ აიო შენო შეგიძლია შემოხვედრო ეს კაცი მათ არ ეუნებიო პარლამენტში შეგახვედრებ უთხრა ნუ ამას ეუნება როგორც აი რა ვიცი ხუდაცრეუნებიან ხო შენგან გაუთხრელობა იქნება და შევედით ამ სოზარმა შეიყვანა სახელმწიფო სხვა ოთახში შევედით რომ ნუ შეიძლება ნამისპენელო და მე ლაპარაკა დაადასტურა და ეს ინგლისური გავედა ხელში ვაძლევ ამას ვაწყობ ამ დროს თქვენ გუბერნატორი არა მე წამოვედი მე წამოხვედი არჩევნების მერე წამოვედი ერთ ცალკე თემა არჩევნები შემდგომ ამბავს ყვებით ახლა ხო როცა აღარ ხო როცა აღარა ვარ უკვე და ვაწუდი ამას. სხვა ყველამ გაუმართვეს აი ნაღუდილად ხარა უნდა თქვა ჰამერბერგი. ახლა ჩვენ გადავჭით ცოცხლები ალბათ ერთ-ერთი ამბავი იყო ახლა მათ ეგრე გაუჭირდებოდათ. და რო გაუწოდე ერთ-ერთს მან ხელები წაიღო უკან. ეს შევთვის არის კინოკადრი. მას არ უნდა აეღო. აი რო არ გინდა რომ რაღაცა გაიგონო, რომ მოისმინა ამანაც კი დატანჯა ამ ამბავმა, იმიტომ რომ ეს ნათელი იყო რაც იყო და ახლა რა ტაქტიკა აიღეს თქვენ. სოზარი ამას იმეორებს წლებია და ამბობს შექმნით საგამოძიებო კომისია. ისინი ამბობენ. არ შევქმნით, იმიტომ რომ ეს არის ტყუილი, მათ იციან ეს ამბავი და არ გამოაქვთ, იმიტომ რომ გამოიტანონ. ამიტომ არ ვამბობ, საკმაოდ ისე ვიყავით ახლა რომ ხა ფიზიკურად ვეღარ გვიზამეთ თაჩვადო და ამიტომ არ იმჩნევენ. და ერთ-ერთი კომენტარი ახლა აღარ მოგიგებნით, წერს საკი ჟურნალისტია თუ პრესაჯის ჟურნალი მე დიდი ამონაწერი ხა დღეს არ და წერს რომ ესო მოიტანა სუპერ სკანდალური ინფორმაციაო და მე მეგონა რომ ერთი ამბავი ატყდებოდაო და დეპუტატებმა გადაწყვეტეს ღიმილით არ შეემჩნიათ ეს ამბავიო მთელი ეს თემა აი ეს იყო ბატონო ასე და აღარ შეგახებთ და აი ამდენი ხნის რადგან სოზარი ამობდა მაინც ესე ყოფილი აზრი და აღმოჩნდა რომ ისევ საგამოძიებო კომისიაზე მოვიდა რაც სოზარი ამდენი წელი ითხოვდა და თვითონ აღმოჩნდა საგამოძიებო კომისიაში ახლა და მოვიტანე და ეგეთ არის ამდენი წლის მერე კი ბატონო 18 წლის მერე 18 წლის მერე ბატონო ვასილ თქვენ იმ ელჩს რომელსაც შეხვდით ხელები უკან ვინც წაიღო როდის იყო ეს რომელ წელს და ვინ იყო ეს ელჩი გეტყვით ეს იყო მოკლედ მე ჩაიარა არჩევნები ჩავატარეთ რომელი არჩევნები აი პრეზიდენტის 2008 წელს ხო ესე იგი ეს ხო 4-ში დაიწერა 4-ში მოხდა 5-ში დაიწერა 7-ში იცება ხელმოხდა 10-ში გადადგა თუ გდებათ მე გეტყვით რომ 10-ში გადადგა და შიგნით მოძრაობენ და მე საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა ისეთი რომ ნინო ჩამოვიდა ილია ჭავჭავაძის იუბილეი 10 ოქტომბერს მოგეხსენებათ და აი ისეთი სიტუაცია იყო ნინო და მე ფაქტობრივად არ დაგვალაპარაკეს მე ცოტა აქტიური მოქმედებების ვიყავი და მე არჩევნები ჩავატარა ტრაბახით არ გეტყვით და ცხეთათიანეთში გამორჩეული შედეგი იყო სიმართლის თვალსაზრისით ამაზე თვითონაც ავდნენ ეს ალკე მათი დაბოღმისება იყო და მორჩა ეს და მე წამოვედი და ეს ალბათ იყო რო თარგმნეთ სოზარ ალბათ იყო თებერვალი ხო იანვარში თარგმნეთ ალბათ და სადღაც ესე რა აი ნუ მაშინ 2008 წლის თებერვალში და ვინ იყო გამჭირდება და მე თვითი ანა იყო ამერიკის ელჩი ან იყო სემნევი აი რომელი იყო ვინც ხელები უკან წაიღო და არ გამოგართვეს საერთოდ ბევრი ცდილობდა აი როგორი სიტუაცია იყო ქალბატონი ერთხელ ცოტა მთელი აფხნის განმავლობაში
ეს იყო შეიძლება მე არა ვარ ესეთი მიამეტი მეჩვენებოდეს არ ვიცოდე ამის რაც წერია აქ ეს ხო სახელმწიფო აღარ არის აღარ გინდა მე განხილვა და ეს ვთილობდე რომ არ შეებჩდიათ იმიტომ რომ ეს ახლა დემოკრატიის შუქურათი იყო გამოცხადებული და მე მას ეს უთხარი რომ მე ამას შეგინან ვიცნობ უცხო კი არა ვარ მე პირველი შემოვედი თქვა პარლამენტში გინდა ცოდად ჩამეთვალეთ გინდა ემათ ის რო იყო ვარდების რევოლუცია სხვადასხვა ეს გეტყვით როგორ თუ კარგად მიდიოდა ნაციონალების საქმე მე ამოჭრილი ვიყავ ხოლმე და თუ ცუდად მიდიოდა მე შემოვდიოდი ხოლმე პირველი ხო და მე ვთხარი ეს ვიცი თქო და ეს რო ხო ისმენდნენ წუხდნენ თან ვთხარი აი ქვეყანაში წარმოიდგინე ამას ეუბნებოდა რომ რატო სხვადასხვა მოკითხეს რატო იმეს არ უთხარი ესეც შეხვდებოდა ჯულან მთელი საგამოძიებო ის იქ იყო და ერთი სოზარი იყო და მეორე პრეზიდენტი ეხლა მე ხო აკობთ ესეთი მიამეტი ვარ ეხლა მეკითხები ხო მიშა მიცოდა ასაკურველი იცოდა მაგრამ ეხლა იქ არ იყო იმიტომ რომ მისი სიტუაცია არც მოვიდოდა კიდეც რა უნდა ხმა აი ეგეთი თემა იყო მაინც მე მგონია რომ წარმოდგენა შევიკვდა და შეიძლება რომ უყურებ ხოლმე ამ რეჟიმიდან რასაც გინდა იმას იზამდა რა უნდა გაგვიკვირდეს აი ეს არის ბოდიში კი ბატონო ვასილ თუ ბატონ თენგიზ დასვავს კითხვას და მანამდე მინდა გთხოვოთ რომ ეს თქვენი რაც წაიკითხეთ თქვენივე თვალით ნანახი და ყურით მოსმენილი 2007 წლის 4 ნოემბერს ანომერაბიშულთან თათბირზე იქნებ ჩაგვაბაროთ და ჩვენ ოფიციალურ ცნობად მივიღებთ ამას და გამოვიყენებთ დასკვნის შედგენისას. ასევე სხვა დოკუმენტი თუ რამ გაქვთ წამოღებული და თვლით რომ კომისია. აი ეს აბაკეთს უკვე ნუ ეს თუ ვიღაცას ხო ორი როცა იყო რომ აი ერთი ამას ჩაგაბარეთ მეორე სოზარი ბრძანება რომ პირველი სოზარისობის ბივლინების შესახებ თვითონ ეაწერს ხეს ქვეყანას შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით გაუქმდეს 2007 წლის 31 ოქტომბრის ბრძანება იმ ნაწილში რომელიც შეეხება შევსრულებას ლიტვაში და ეს მოხდა თქვენ ისტორიას იმ ღამეს ხო მას მერე რაც თქვენ მას როგორც გუბერნატორმა აცნობეთ სახალხო დამცველს რომ უბედურება მზადდება ბატონი თენგიზი მოგესალმებით პირველ რიგში ეხლა თქვენ რაც აგვიკითხეთ მე პირველად მესმის თუმცა არ გამიკვირდა მაგრამ მართლა პირველად მესმის და გამიჩნდა აზრი ასეთი რომ აი ეს რაც თქვენ მაშინ ნოემბრის თვეში მოხდა ეს იყო არაერთჯერადი იმიტომ როდესაც 26 მაისის დარბევასთან დაკავშირებულ ფაქტებს ვისმენდით აქ ყველა ამბობდა რომ ყველა მთელი ეს მოედანი იყო გადაკეტილი და არავის ევაკუაციის საშუალება არ ჰქონდა, გაქცევის საშუალებაც კი არ ჰქონდა. ესე იგი, უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს წესი რომ იქ ყველა უნდა დაისაჯოს, მაშინ ჩაეყარა ამას საფუძველი და მერე სულ ყოველთვის ასე კეთდებოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში მართლაც შეუძლებელია შენ თუ ხარ შინაგან საქმეთა მინისტრი ან ძალოვანი, როდესაც მასობრივ მიტინგს შლი რა თქმა უნდა პირველი შენი ამოცალა რომ ეს ხალხი დაიშალოს და რაც შეიძლება ნაკლები წინააღმდეგობა გაუწიოს პოლიციას და როდესაც პირიქით ალყას არ ტყავდა ესე იგი წინააღმდეგობაზე მიდიხარ ერთადერთი რაც საფიქრალი რჩება არის ის რომ დასჯა მოხდა რა ხო და ეს ერთიანი იმ მეორე თათბირზე რა თქმა უნდა თქვენ ვეღარ იქნებოდით უკვე როდესაც ეს იგეგმებოდა კალყის დარტყმა მაგრამ როგორ ჩანს როგორი საბეჭდილება გრჩებათ რომ ეს იმ დროს შეიმუშავებული პოლიტიკის გაგრძელება იყო ხო ეს იყო მე შეფასებას კი არ გავთ რას უყურე ეს იყო მართვის მეთოდი და ეს იყო ერთადერთი მეთოდი რომელთაც მათ მართვა შეელოთ იმიტომ რომ ეს არაარჩევადი ხელისუფლება იყო იმიტომ რომ აი თუ გახსოვთ ის ახალი ადამიანის შესახებ თეორია რო იყო და ცუდი ვარ თუ კარგი ვარ დღევანდელი საქართველოს და კიდე გარახას იმ ახალ ადამიანად გარდაკეთება სურვილი არ ქონდათ ამიტომ ერთადერთი საშუალება იყო ტერორი ამას არ მალავდნენ აი შინა ისინი ეს რომ ტერორი უნდა ყოფილიყო და აი ტერორით უნდა შეენარჩუნებინათ ეს ვითარება ეს და აი ეს თემა ცნობილი რაც ახლა მოგეთქვით 30 წელი ჩვენ სულ უნდა 30 წელი ვიქნებით და სულ ვიქნებით და ეგ ამბავი იყო 50 ვიცოდი და 30-ს ამბობდნენ რაღაც ესე ამბობდნენ ხოლმე ხო და 30 იყო კი ბატონო ბატონი სოზარი და უნდა დავხუროთ ხდომა კი ბატონო უბრალოდ მინდა ისე ცხინვალის თემას მიუბრუნდეღოთ ბატონმა გელა შერმადინმა რაც თქვა იმაზე მინდა გავაკეთო რეფერირება ბატონმა გელამ ბრძანა რომ როდესაც შეიქმნა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი სრულიად ხელოვნურად შეუერთეს ახალგორი ამ ოლქს იმიტომ რომ ძალიან პატარა იყო ცხინვალის ნაურის ჯავას რაიონები სამი რაიონი ავტონომიისთვის იყო ძალიან პატარა და ამიტომ ახალგორი ხელოვნურად შეუერთეს ეს იყო 22 წლის 1922 წელი
90 წელს უბრალოდ პატარა ისტორია მინდა მოვუყვე, იმიტომ რომ რამდენიმესგან მოვისმინე სხვათა შორის ახალგაზრდების გამო, თქვენ როცა ლაპარაკობთ ამ თემებზე, ხშირად ვერც კი ვხვდებით, რას ლაპარაკობთო და მინდა განმარტება. 90 წლის 30 სექტემბერს სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა გამოუშვეს ესეთი დადგენილება მიიღეს, რომლითაც გამოაცხადეს დამოუკიდებელ საბჭოთა რესპუბლიკად და დამოუკიდებლად რა საბჭოთა კავშირისგან, არამედ საქართველოსგან დამოუკიდებლად საბჭოთა კავშირში შესვლა. 22 ნოემბერს ზვიად გამსახურდია დროინდელმა პარლამენტმა გააუქმა ეს დადგენილება და ამაზე შორს არ წასულა, ოლქი დარჩა ოლქად, თუმცა იმის გამო რომ გაგრძელდა ასეთი ანტიკონსტიტუციური, ანტისახელმწიფოებრივი, ანტიქართული ქმედებები, მათ შორის საკანონმდებლო დონეზე 11 დეკემბერს გაუქმდა ეს ყოფილი ავტონომიური ოლქი. ამის შემდეგ ოლქი აღარ არსებობს, ახალგორი, როგორც ბრძანეთ, არის შემადგენლობაში მცხეთა მთიანეთის და ისტორიულად მართლა აქეთ ბევრად უფრო სწორია მისი ყოფნა და სააკაშვილმა რეალურად აღადგინა. აქ ბრძანებულება მაგალითად ჯერ კანონი იქნა მიღებული, შემდეგ პრეზიდენტის ბრძანებულება 2007 წლის 10 მაისს. ყოფილი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე დროებითი ადმინისტრაციულ-ტერიტორიული ერთეულის შექმნის საქმიანობის წესისა და ფარგლების შესახებ. პირველად გაჩნდა ტერმინი სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი უკვე მას შემდეგ რაც ზვიად გამსახურდიამ გააუქმა და ერთი ძალიან უცნაური რამეც წავიკითხეთ. ერთ-ერთ პუნქტში აქ წერია რომ უნდა აკეთოს ამ დროებითმა ადმინისტრაციამ მოლაპარაკებები აწარმოოს საქართველოს ხელისუფლებასთან მომავალი ავტონომიური ოლქის სტატუსის განსაზღვრის შესახებ. თითქოს არაფერი, მაგრამ ანუ საქართველოს ხელისუფლება და ადმინისტრაციის ხელმძღვანელობა გამიჯნულია ერთმანეთისგან. თითქოს რაღაცა უცხო ქვეყანას ელაპარაკები, იქიდანვე არის ჩადებული ასეთი ჩემი აზრით ანტისახელმწიფოებრივი ნაღმები აი ამ თელ ამ ისტორიაში და მათ შორის აი ამ პრეზიდენტის ბრძანებულებაში, რომელიც 2007 წლის 10 მაისით არის დათარიღებული. ეს იმ ფონზე, რომ მათ მიერვე დანიშნულ დროებითი ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, რომელსაც კანონში ეს ფუნქციები ჩაუწერეს და ტვირთი დააკისრეს და გუშინ მოგვიწია სამჯერ გამეორება, რომ მნიშვნელოვანი საქმე ჩაგაბარეს მეთქი. მას აზრსაც არ ეკითხებოდნენ და რეალურად კონტაქტიც კი არ ჰქონდა პრეზიდენტთან ან რომელიმე უმაღლესი თანამდებობის პირთან იმისთვის, რომ რაიმე ტიპის სამუშაო დიალოგი ეწარმოებინათ, არამც თუ პოლიტიკური დიალოგი და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ საარქივო მასალებსაც შევისწავლით იმისათვის, რომ სრული სურათი ჩამოყალიბდეს დასკვნაში და რაც მთავარია თქვენ ამის დაიწყეთ სწორედ ბატონო ვასილ, რომ ახალგაზრდა თაობამ ფაქტებზე დაყრდნობით დაინახოს, რასთან ჰქონდა საქმე. სანამ სხდომას დავხურავთ, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა იმ მედია საშუალებას, რა კი არქივი ვახსენე და პირველ რიგში საზოგადოებრივ მაუწყებელს დიდი მადლობა გადაუხადო თანამშრომლობისთვის, ვინაიდან ჩვენ არაერთი ვიდეო მასალა დაგვჭირვებია ბოლო კვირების განმავლობაში და როგორც ტელეიმედია, ასევე საზმაუწყებელი და ერთსულოვნება, ასევე ტელეარხი მაესტრო რუსთავი ქმედით დახმარებას გვიწევენ, ეს დახმარება ჩვენ მომავალ თვეშიც დაგვჭირდება და რა თქმა უნდა გვექნება ამ მხარდაჭერის იმედი. ერთი რეპლიკის უფლება მოცეთ, რომ იცოდე, ამავე დროს ესა ერთ-ერთი ცალკე დანაშაული ჩვენი პროკურატურას გასუფთავებულია პოლიტიკური ნიშნით, ამდენში ვერ ყვევი, ახლა იცით, ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის არქივია, გასულისად გაასუფთავეს ძალიან და ნამუშევარია ძალიან მაგრად. თუმცა რაც დარჩა, ახალსუფთიანად ვერ წაშალეს რა თქმა უნდა, ჩვენთვის მაინც მნიშვნელოვანი მასალაა და ის რომ ეკაზღულაძის უამრავი სხვა, ეს ცალკე თემა. აი რაც გვახსოვს, მაგრამ მე ახლა ადამიანის სპეციალობებს გვესწავლე, მაგრამ ადვილად არის იპოვება ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ასე ჩვენ ვინაიდან ნახვამდის ბატონო ვასილ, ბოდიში რომ ვერ გაცილებთ, სამდივნოს თხოვ რომ გაგაცილოთ ნახვამდის. საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი, თქვენ კი იცით კოლეგებო, გვიგრძალავს, არ გვაძლევს უფლებას, რომ პლენარული სხდომის პარალელურად ჩვენი კომისიის სხდომები მიმდინარეობს.